კოალიცია ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატი კახეთში იმყოფებოდა. გიორგი მარგველაშვილი ახმეტის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას შეხვდა, მათი პრობლემები მოისმინა და ადგილობრივებს წინასაარჩევნო პროგრამით გათვალისწინებული გეგმები გააცნო. მარგველაშვილი არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ახმეტელებს დახმარებას დაპირდა. დღესვე გიორგი მარგველაშვილმა წინასაარჩევნო კვლევების შესახებაც ისაუბრა. ბუნებრივია დავგეგმეთ ჩვენი მომავალი ერთად, როგორ უნდა ავაშენოთ ახალი ძლიერი ქვეყანა. NDI-ს მიერ გამოქვეყნებული მონაცემები ერთ-ერთი მონაცემია. ჩვენი შიდა მოკვლევის შედეგად ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ ცოტა განსხვავებული მონაცემები გვაქვს ჩვენ, ცოტა უფრო მეტს ვხედავთ ჩვენს რეიტინგს. ახალი ცოცხი ყოველთვის კარგად, ხალხის სასიკეთოდ ვაკეთებენ ყველაფერს. ჯობია რომ საპრეზიდენტო არჩევნები იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი არჩევანი იყო, ხუთწლიანი იყო მარტო, ყოველ ხუთ წელში ერთხელ იცვლებოდეს. ქვეყნის უბედურება მის გაუნათლებლობაშია და ასე მგონია გიორგი მარგველაშვილი მხსნელად მოევლინება ქართველ ხალხს.